დიდი მადლობათ, რომ დედიკო გამომინჯავთ. ადრე ვიყავი სულ წოლიარე, ვერ ვდგებოდი ფეხზე, რადგან არ შემეძლო. ჩემი შვილი მივლიდა. მესაჭიროებოდა ბარიატრიული ოპერაცია, სახსრებთან იყო დაკავშირებული და არ მქონდა. უღრმესი მადლობა ჩერნოვინსკის ფონდს, რომ დამიდგა გვერდში და ნახევარზე მეტი დამიფინანსდა. ამომაჭირეს კუჭის 70%, რამაც უკვე შედეგი მომცა ორ კვირაში და გავიკელი 16 კილო. ექიმები ვარაუდობენ, რომ 65 კილოზე უნდა ჩამოვიდე, რაც ვიყავი გოგოობისას იმ წონაზე. ვიყავი 151 კილო და ეხლა ვარ 135 კილო. ამ ოპერაციის შემდეგ დავდექი ფეხზე, ხერხემალი აღარ მაწუხებს, მადლობა ფონდს. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა ფონდს. ავდივარ ფეხზე, ვალაგებ სახლსაც ვაკეთებ საჭმელს, სარეცხსაც ვფენ, ბავშვი ცურვაზე დამყავს და დავყვები, გავდივარ ქალაქში. ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს გვერდში დგომისთვის. ფეხები მქონდა სულ დასიებული, ვერ ვიცმევდი ფეხსაცმელს და ეხლა ფეხებმაც დაიშვეს და ვიცმევ ჩვეულებრივად და დავდივარ კარგად. ფონდის მეგობრებს ვუსურვებ, ღმერთმა ბევრი მისცეს, რაც მათ გულებს უნდოდეს, 100%-ით ასრულებოდეს თითოეულ მათგანს. ძალიან მიხარია დედიკო, რომ თავის ფეხით დადის, რომ როგინში არ წევს. ოცნით და მიყვარხართ. ოპერაციის შემდგომი გამოკვლევები მიწევს ახლა თვე ნახევარში, სადღაც ივლისის შუა რიცხვებიდან თვის ბოლომდე, რაც სახსრებთან არის დაკავშირებული. სპეციალური დიეტა მაქვს დანიშნული, რაც უნდა დავაბლენდერო, არა მაქვს ბლენდერი. მეზობლისგან ვნათხოვრობ. არა მაქვს მაცივარი, მასაც მეზობელს ვაწუხებ. საკვებიც დიეტის გამო ძალიან დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, როგორც მიწერია, ვერ ვიცო. მესაჭიროება ნევსები, მესაჭიროება ტანსაცმელი, ორი ხელი მაქვს სულ, მეტი არა მაქვს. ბავშვსაც ფეხსაცმელები არ აქვს, საზაფხულო არც ტანსაცმელი არ აქვს, არაფერი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.